Uchi, Otsitlis წარმატებული ქართველი მე ვიოლინე გვანცა ბუცხრიკიძე შემოგვიერთდება. 20 წლიდან 13 წელია რაც ვიოლინოზე უკრავს და მასზე უზომოდ შეყვარებულია. Ამის გამო რა თქმა უნდა შედეგმაც არ დააყოვნა და როგორც საქართველოში ასევე ამერიკაში არერთ კონკურსში გაიმარჯვა. ახლა კი უმაღლეს მუსიკალურ სკოლაში აგრძელებს სწავლას ამერიკაში 80%-იანი დაფინანსებით. ქართულ ამერიკულ ისტორიებსა და წარმატებებზე გვანცა უფრო მეც თავად მოგვიყვება. გვანცა მოგესალმები. Მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ხატია, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელს და ვუსურვებ წარმატებულ და ნაყოფიერ დღეს. Მადლობა. გვანცა პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ მე უნდა გითხრა დილამშვიდობისა, მიუხედავად იმისა, რომ შენთან ღამის პირველის ნახევარია, თუმცა მაინც შედგა ჩვენი ეს საუბარი და ძალიან მოხარული ვარ. ძალიან დიდი მადლობა ესეთი დატვირთული და ნაყოფიერი დღის შემდეგ. მე ვარ თქვენთან ერთად და ძალიან მიხარია. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირიქით, რას ამბობ, შენ მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მითხარი, როგორ ხარ, როგორ გზნობ თავს და ამ დღემ შენ ხარ საღამო არის შენთან და როგორ ჩაიარა რა დღე იყო? მოგვიყევი შენი საქმიანობის შესახებ. ძალიან დაწვრთული, ასე ვთქვათ, შრომატევადი ნაყოფიერი დღე. იქიდან გამომდინარე, რომ სწავლობ ლონგ-აილენდის კონსერვატორიაში და ასევე მყავს მოსწავლეები და ვასწავლი სტეიტენ-აილენდზე, ესეთი მუსიკალური სკოლა არის, ასე ვთქვათ, და მყავს მოსწავლეები. ძალიან ნაყოფიერი და დაწვრთული დღე მქონდა. ძალიან კარგი ნაყოფიერება და დაწვრთულობა, ეს ნამდვილად შესანიშნავია. გვანცა, მოდი დავიწყოთ შენზე საუბარი და პირველ რიგში კითხავ, აი როდიდან შეგიყვარდა ვიოლინო და რა არის მუსიკა შენთვის? აი მუსიკა ჩემთვის არის მთელი სამყარო. არ ვიცი, მუსიკა არის ის რაღაც, რაც ყველაფერს მიფერადებს. მუსიკის გარეშე ჩემი სამყარო არის მთლიანად შავთეთრი. 7 წლის ვიყავი, როდესაც მუსიკით დავინტერესდი. 7 წლის ასაკიდან 6 თვეში უკვე გავხდი ლაურეატი და ამის შემდეგ წამოვიდა სხვადასხვა კონკურსები, სხვადასხვა ფესტივალები, რომლებშიც ვიღებდი ძალიან ხშირად მონაწილეობას. აი საქართველოში რა სად იღებდი? სად გიღია მონაწილეობა და საქართველოში მიღებულ განათლებასთან დაკავშირებითაც რომ გვესაუბრო. ესე იგი, მოგახსენებთ, ახლა 7 წლის ვიყავი, როდესაც შევედი ქალაქ ქუთაისის მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ნომერ 1 სამუსიკო სკოლაში. ამის შემდეგ წამოვიდა ძალიან ბევრი ფესტივალები, ბევრი კონკურსები, რომელშიც მივიღე მონაწილეობა და გავიმარჯვე. ამის შემდეგ გავაგრძელე სწავლა ქალაქ ქუთაისის მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ცენტრალურ სამუსიკო სასწავლებელში. აი ორივე მუსიკალურს ორივე სასწავლებელს ვუხდი ძალიან დიდ მადლობას იმის გამო, რაც მოუწია. რა ვიცი, ძალიან გავიზარდე მან. ამის შემდეგ გავაგრძელე სწავლა თბილისში, პროფესორ მანანე ქანთარიას კლასში. და ნუ შემდეგ წამოვიდა იდეა, რომ ჩამეპარებინა ამერიკაში. და ამჟამად ლონგ-აილენდის კონსერვატორიაში სწავლობ 80%-იანი დაფინანსებით. როგორ მოხვდი და რამდენად რთული გზა იყო ეს? და აი რომ გადაწყვიტე, ამაზეც როგორც რამდენიმე წამის წინ გითხარი, როდის გადაწყვიტე, დიდი დრო დაგჭირდა თუ არა აი ამაზე დასაფიქრებლად და რამდენად მარტივი იყო თქვათ გადაცხოვრება ამერიკაში? კარგით, ახლა მოგახსენებთ. 2019 წელს აუცილებლად უნდა ვახსენო ბატონ მაესტრო მერაბ ებრალიძე, რომელიც იყო საქართველოში ჩამოსული და ჰქონდა თავისი კონკურსი, ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით უნდა შერჩია 5 საუკეთესო მუსიკოსი, რომელიც გავიდოდა და მიიღებდა შემდეგ მონაწილეობას ამერიკის საერთაშორისო კონკურსში. მათ შორის ვიყავი მეც და როდესაც მივიღე ამერიკის საერთაშორისო კონკურსში მონაწილეობა, გავხდი პირველი პრემიის მფლობელი და გალა კონცერტი იყო კარნეგი ჰოლში. ძალიან დიდ მადლობას ვუხდი ბატონ მერაბს, იმიტომ რომ ეს მართლაც დიდი რაღაც იყო ჩვენ ცხოვრებაში. იქამდე ვაპირებდი ჩაბარებას გერმანიაში, მაგრამ როდესაც ეს ყველაფერი ვნახე, ამერიკა ვნახე, გადავწყვიტე, ძალიან გადავწყვიტე, რომ უნდა მებრძოლა ყველანაირად რომ ჩავეპარებინა ამერიკაში.
იყო საკმაოდ რთული. იყო ორი ტური, იმიტომ რომ მოგეხსენებათ კორონავირუსის დროს მოხდა ეს ჩემი ჩაბარების ამბავი და ძალიან ძალიან რთულად იყო ეს ყველაფერი, მაგრამ გადავლახე ეს ტურები, გადავლახე ეს წინახობები და ჩავაბარე აქ. და მანამდე იყო ბოსტონის მუსიკალური სკოლაც, ხო, ასევე 80%-იანი გრანტით. დიახ, დიახ, ბოსტონის კონსერვატორია, Lunge School of Music-ში, სადაც პირველად დავდგი. აი ეს იყო პირველად, სადაც მოხვდი და მე იყო ლონგ-აილენდი, ხო? დიახ, და ამის შემდეგ ერთი წლის შემდეგ ეს წელი ხო სწავლობ ლონგ-აილენდის კონსერვატორიაში. ხო, აი ბოსტონის მუსიკალურ სკოლაზეც მოგვიყევი. Ну, а вот сейчас იყო ჩემთვის ძალიან დიდი გამოცდილება. ჯერ ესეთი ეს იყო ჩემთვის ოცნების ახდენა, ახედან დავიწყოთ. იქ შევიძინე ძალიან ბევრი მეგობარი, რომელთანაც რა თქმა უნდა დღესაც მაქვს ასეთი კავშირები და ჩვენ ერთად ვაკეთებთ ფონდებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომელსაც უკვე ჩაეყარა საფუძველი. ძალიან კარგი მეგობრები, პროფესორები, აი არ ვიცი, უნიკალური დონი შეიძლება ასეც ითქვას. რა ვიცი, დღესაც ვეხმიანები, დღესაც გვაქვს კონცერტები ერთად და გვაქვს ბევრი გეგმები. აი როგორ გაგზარდა ამერიკამ? როგორც აი თვითონ როგორც შენ გვანცა ბუცხრიკიძე და როგორც მუსიკოსი? ეცით რა არის, ჯერ ეს ერთი დრო გადის ძალიან სწრაფად, მინდა აღნიშნო ეს, აი ძალიან სწრაფად. ესე მგონია რომ ეხლა ვერაფერს ვერ მოვასწრებ, მაგრამ ბევრი რამ მინდა რომ მოკლედ გააკეთო. ძალიან, დიახ, ძალიან ბევრი რამ მინდა მოვასწრო და არ ვიცი ამას ვახერხებ თუ არ ვახერხებ, მაგრამ ესე არის. იყო ძალიან ბევრი დაბრკოლება, იყო ძალიან ბევრი წინაღობა, მაგრამ ამ წინაღობებმა და დაბრკოლებებმა ძალიან ასე ვთქვათ, მაქცია რაც ახლა ვარ. როცა იცით რა მინდა გითხრათ, როცა პატარა ხარ, სხვა შეუძლია მოქცეს მიმართულება, ეს იქნება პედაგოგი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როცა იზრდები, უკვე შენ თვითონ უნდა მიიღო გადაწყვეტილება რა სტორს რა გინდა გააკეთო, რა კონკურსებში გინდა მიიღო მონაწილეობა და ასე შემდეგ. თქვენც ასევე მაინტერესებს, სულ რაღაც ერთი თვის წინ მონაწილეობა მიიღეს საერთაშორისო კონკურსში ამერიკაში და მეორე ადგილი მოიპოვეთ. ან საქართველოს ამერიკის სახელით მონაწილეობდი, ხო? აი რას ნიშნავს შენთვის, როდესაც აი საქართველოს სახელით ხარ ამერიკაში წარმოდგენილი, რამდენად ემოციურია შენთვის და როგორი გრძნობები გეუფლებოდა და ემოციები? Ну, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი ემოციებია ჩემთვის, როგორც მუსიკოსისთვის და მე არ შემიძლია არ ვახსენო ახლა ქართველი საზოგადოება, რომლის თანადგომასაც ყოველთვის გრძნობ. არ ვიცი, ჩემი ყველა გამარჯვება არის ამ ხალხისგან გრძნობ ძალიან დიდ გულშემატკივრობას, ძალიან დიდ სიცოცხლეს და ეს მაძლევს ძალიან დიდ მუხტს, რომ შემდეგში უფრო და უფრო განვითარდე და მივახციო რაღაც ეტაპებს შენს კარიერაში. და თვითონ იქ რას ამბობდნენ, აი როდესაც შენ საქართველოდან იყავი, რას ამბობდნენ ამ თემასთან დაკავშირებით აი ამ კონკურსზე? მოგეხსენებათ, რომ აქ არის ესეთი შტატი ჯორჯია და ყოველთვის ერევათ და დიახ, ყოველთვის ერევათ და მეკითხებენ ხოლმე, რომ არა შტატი და არა, რა თქმა უნდა, არა, მე ვარ ქვეყანა საქართველოდან და ამას უხსნი თუ როგორი. თუმცა მგონია, რომ როგორც კი აუხსნი, მალევე ხვდებიან, რომ საქართველოზეა საუბარი. დიახ, დიახ, მალევე ხვდებიან და სხვათა შორის ძალიან მიხარია ეს ფაქტიც. და ძალიან უყვართ, ფიქრობ, რომ საქართველო კარგი დამოკიდებულება ექნებოდათ შენს მიმართ. კი, ძალიან თბილი, ძალიან მეგობრული დამოკიდებულება. აჰა. გვანცა, ვისთან ერთად ხარ ამერიკაში? მარტო ხარ? ჩემი ოჯახი, ჩემი მშობლები, ჩემი ძმა იმყოფება ქუთაისში და აქედან ქუთაისს მოვიკითხავ დიდი სიყვარული. მეც მოვიკითხავ დიდი სიყვარული. ძალიან ბევრი ტკბილი მოგონებები მაქვს ქუთაისთან. ამ წუთშიშოს მეუღლესთან ერთად ვარ ამერიკაში. აა, დაოჯახებული ხარ? დიახ. ძალიან კარგია და მოკლედ მე მეგონა რომ ოჯახთან ერთად იყავი და ალბათ ნუ მონატრება დიდია, მაგრამ მეუღლესთან ერთადაც რომ ხარ, ესეც შესანიშნავია. ნამდვილად მოვიკითხავ მეუღლესაც. მადლობა დიდი. აქვე მინდა აღვნიშნო ერთი ფაქტი, რომ ზუსტად გუშინ მესაუბრებოდი დედაჩემს, რომელმაც გამოფრთხილა ეს რო უთხარი რო რადიოში ვიყავი მიწეული, გამოფრთხილა რომ ახლა არ დაიწყო ჩვენი ხსენება და რაღაცები, მაგრამ აუცილებლად, აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ
ვერაფერს ვერ მივახსოვდი მართლა ჩემი მშობლების გარეშე და რომ არა ისინი ძალიან გამიჭირდებოდა ყველაფრის გაკეთება ცხოვრებაში. ამიტომ მადლობა, ძალიან დიდ მადლობას უხდი ჩემს მშობლებს. ვას უახერხებ ხოლმე ჩამოსვლა საქართველოში თუ ჯერ ვერა? ჯერჯერობით ვერა, მაგრამ ვფიქრობ ჩამოსვლას, ვფიქრობ კონცერტის გაკეთებას. მართლა რა კარგია. თქვენ შეგატყობინე. აუცილებლად ეს იქნება შესანიშნავი და ყველას ძალიან გაუხარდება, მათ შორის მეც და ვეცდები კი არა და აუცილებლად მოვალ კონცერტზე. გვანზა პირველი ქართველი ხარ, რას ამბობ? გვანზა პირველი ქართველი ხარ, ვინც ბოსტონის ახალგაზრდულ ორკესტრში ჩაირიცხა, ხო? აი რა განცდა გქონდა თვითონ ამ ყველაფერზე? ორკესტრში დე ახლა გეტყვით, ესე იგი ეს ორკესტრი საერთოდ მე ვიყავი ძალიან ახალი ჩამოსული, ფაქტიურად ერთი კვირის ჩამოსული ვიყავი, როდესაც ნახე განცხადება, რომ იღებდნენ მუსიკოსებს და საერთოდ ესეთი წესი მაქვს, რა კონკურსებშიც არ უნდა მივიღო მონაწილეობა, რა ოდიშენებიც არ უნდა გავიარო, არავის არ ვეუბნები. უბრალოდ ვიღებ მე თვითონ გადაწყვეტილებას, გავდივარ და მერეულები ვიყავ, ასე ვთქვა და დე ახლა არ ვანერვიულებ არავის და როდესაც ნახე ეს ვიფიქრა, რომ მოდი ვცდი ბეც. Ну, ბატონი ბენჯამინ სანდერი მოგეხსენებათ, ეს კაცი არის სრულიად ლეგენდა მუსიკალურ სფეროში. მასთან შეხვედრა მომიტანა ჩემს კარიერაში ალბათ ასე ვიტყვი, ძალიან დიდი რამ, ძალიან საპასუხისგებლო რამ და ეს ბოსტონის ფილარმონიული ახალგაზრდული ორკესტრი იყო, არ ვიცი, ჩემთვის უნიკალური გამოცდილება, რაც ჩემს კარიერაში მიმიღია ალბათ. მოკლედ ყველაფერი ერთმანეთს ემატება და შენს გამოცდილებას უფრო და უფრო მეტად ზრდის, რაც აღსანიშნავია ნამდვილად. და წეღან აღნიშნე ესეთი ჩვევა მაქვსო და ჩემი მომდენო კითხვაც ამას ეხებოდა. აი, რამე რიტუალი ხომ არ გახასიათებს ხოლმე თუნდაც სცენაზე გასვლამდე? მაინტერესებს, აი თუ ნერვიულობ ან რაღაც ხო არ გაქვს წესი, რასაც ხშირად ასრულებ ხოლმე? სცენაზე გასვლამდე თქო და ვამბობ ლოცვას და შემდეგ გავდივარ სცენაზე, უფალს მივანდო ყველაფერს და ესე გავდივარ. თუ არის ხოლმე აი, იმიტომ რომ მართლა სანერვიულო. ნუ არის ხო ნერვიულობა, მიუხედავად ამ ხელა გამოცდილებისა. იცით რაც უფრო მეტი გაქვს გამოცდილება, მით უფრო მეც ღელავ, მე ასე ვფიქრობ. გეთახმები, რაც უფრო იცი, მით უფრო ღელავ და ნერვიულობ. გვანც აი რომელი გამოცვლა იყო ყველაზე დასამახსოვრებელი შენთვის თუ გაიხსენებდი? ალბათ კარნეგი ჰოლში გამოსვლა, იმიტომ რომ იქამდე ვერც კი წარმოვიდგენდი თუ შეიძლებოდა ამერიკაში ესე წასვლა, გამარჯვება კონკურსით, ახლა რამის მოპოვება და მინდა აღვნიშნო ასევე ერთი ფაქტი, სანამ კარნეგი ჰოლში მექნებოდა ეს კონცერტი, ტელეფონის სკრინზე მეყენა მოკლედ კარნეგი ჰოლის საკონცერტო დარბაზის ფოტო და დედაჩემს ვესაუბრებოდი. ესე გულწრფელად გიყვებით ამას და დედაჩემს ვესაუბრებოდი და ვეუბნებოდი, რომ დედა მეთქი ამ საკონცერტო დარბაზში თუ დაუკრა, ეს იქნება ჩემთვის ძალიან დიდი რაღაცა, მოხდა ესე, გამიმარჯვე და მოკლედ ოცნებები ხდება ჩვენს რადიო მსმენელებსაც, აუცილებლად უნდა ვუთხრათ და მოტივაცია ავუმაღლოთ, რომ ყველაფერი ხდება, მთავარია შრომა, ოცნება და ყველაფერი იქნება. კი ბატონო, ეს მუსიკა ზოგადად ისეთი სფეროა, სულ ვამბობ, რასაც ჭირდება ძალიან ბევრი შრომა და შემდეგ აუცილებლად მიაღწევ დასახულ მიზანს. და ბოლოს მინდა კითხო, გვანც რა გეგმები გაქვს? ასე გეგმებზე საუბარი ასე არ მიყვარს. ხო, აი 1-2 რაღაც გითხარი. დიახ, აუცილებლად უკავშირდება ჩემი სამომავლო გეგმები საქართველოს. აუცილებლად უკავშირდება ისეთ რაღაცას, რასაც ალბათ გავაკეთებ საქართველოში, ეს იქნება კონკურსი, ფესტივალი თუ სხვა რამე, ნახოთ, აი გასაგებია. როგორც წავაცხოვრე. მოკლედ ბევრი რამ იგეგმება და მე შენ ამ გეგმების განხორციელებას გისურვებ 100%-ით. ძალიან დიდი მადლობა ხატია, უღრმესი მადლობა. ახლა ალბათ ჩვენი მაყურებელი და მსმენელი ფიქრობს, რომ დააკრევინოს ასევე თუ შეუძლია ვიოლინოზეო, მაგრამ მე აუცილებლად გეტყვით ჩემს ვიფას რადიო მსმენელებო, რომ შეგახსენებთ, რომ განცასთან გვიანია და ახლა არ არის ამის შესაძლებლობა. ამიტომ დაველოდოთ მის კონცერტს საქართველოში და ისაც შეგიძლიათ მოусმინოთ ინტერნეტშიც მის შესრულებას, ხო გვაც?
აუცილებლად შემოკარგებო. მოვიკითხო მთელ საქართველოს დიდი სიყვარულით, მოვიკითხო ჩემს ხალხს და რა ვიცი, უზომოდ მენატრება ქართველი ხალხი საქართველო და გიგზავნით ბევრ-ბევრ სიყვარულს. ჩვენც გიგზავნით ბევრ სიყვარულს და მადლობა რომ იყავი დილის სივრცის სტუმარი. წარმატებებს გისურვებ კიდევ ერთხელ და დაგემშვიდობები. ნახვამდის კარგად. კარგად. ნახვამდის.